სამიათის ზომა ინტეგრაციისი მარტივი გაწეული შეფასების ინდიკატორების საფუძველი დოკუმენტის სამომწეროს ძალიან ინტენსიური მიმართულება პირველი პოლიციის დაგეგმილი დოკუმენტი რომელიც ფინალურად შეიძლება მონი ამოსანა შემოშარდა 17 ნოემბერს გამართება საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს პირველი სხდომა საქართველოს ხელმძღვანელებს დელეგაციას ხელმძღვანელებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი და გამართება ევროკავშირის ხელმძღვანელ პირებთან მაღალი დონის შეხვედრები იქნებიან როგორც ძველი ესე ვთქვათ ევროპარლამენტის ისე ევროკავშირის ევროკომისიის უმაღლესი დონის წარმომადგენლები და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი დატვირთული ვიზიტი, რომელიც რეალურად სერიოზულ გეგმებს განიხილავს ასოცირების დღის წესრიგის და ასოცირების ხელშეკრულების შეფასების და განხორციელების თვალსაზრისით. მეორე განხილული იქნა ასოცირების დღის წესრიგის საფუძველზე შემუშავებული მთავრობის მიერ პრემიერის დავალებით შემუშავებული სამოქმედო გეგმა, მისი მიმდინარეობა, გაიცა კონკრეტული დავალებები კოორდინაციის და კომუნიკაციის დახვეწის მიმართულებით, მოსმენილი იქნა ინფორმაციები ცალკეული უწყებების მიერ და შესაბამისად მიღებული იქნა დამატებითი გადაწყვეტილებები ამ დახვეწის თაობაზე. და რაც ასევე ძალიან დიდი ყურადღების საგანია, ნიშნულობის არის პირველი ფაზის ვიზის ლიბერალიზაციის პირველი ფაზის დასრულების თაობაზე იყო მსჯელობა დაახლოებით 30 ნოემბრისთვის. ნავარაუდებია და დაგეგმილია, რომ პირველი ფაზის ოფიციალურად ფორმალურად დასრულება განხორციელდება.